2022 წლის დასაწყისში გადავწყვიტე, რომ თბილისის ქაოტურ გარემოს ცოტა ხნით გავქცეოდი და რამდენიმე თვის მანძილზე ქვეყნის სხვა რეგიონში მემუშავა. ამისთვის აირჩიე შავიზღვისპირა ქალაქი ბათუმი, სადაც გამომიყვეს საკმაოდ დიდი სახელოვნებო სივრცე და 6 თვის მანძილზე 5 მონუმენტური ტილო შევქმნა. ამ 5 ნამუშევრიდან გამოვყოფ ტილოს სახელწოდებით ნოლი მეტანჯერე, რომელზე მუშაობის პროცესში ყველაზე დიდი დრო დავხარჯე, რადგან იქმნებოდა გარკვეული დროის ინტერვალებით. შეიძლება ითქვას, რომ ამ ნახაზე წარმოდგენილი ფიგურები ერთი პიროვნების დაშლილი ფრაგმენტული სახეა, რომელიც სხვადასხვა დროს, სხვადასხვა პერიოდში წარსულს აწყობს და მომავალს უყრის ერთად თავს და გვევლინება ერთ კომპოზიციაში. ჩემთვის განსაკუთრებით სასიამოვნოა და სიმბოლურია, რომ ქალაქში, სადაც დაუვიწყარი შემოქმედებითი თავგადასავალი გადამხდა თავს, სწორედ ბათუმის ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმში პირველად წარმოვადგინო ნოლიმე ტანჯერე, ტილო, რომელიც ჩემი შემოქმედების ახალი ეტაპია.